პროკურატურა ჩვეულ რიცხვში აგრძელებს მუშაობას, დაშინება, ეს არის საზოგადოების თვის საზოგადოებას შეიყვანოს რაღაცა სპირალში, რასაც ყოველთვის მიმართავდა აქციების დროსაც, აწინას არჩევნო პერიოდში და მანამდე, მაი პრეზიდენტსაც კი იბარებენ პროკურატურაში. და აი თუ პრეზიდენტი დაიბარეს პროკურატურაში, მაშინ აი სხვას რაღაც რაღა იქნება, ანუ აი ამ მიმართულებით ისინი, ну ეს არის ის უსული მეთოდი, რასაც ხშირად იყენებენ, ყოველდღიურად უფრო ემსგავსებიან რუსებს და საბოლოოდ ამარჩევნებში ნახეთ, რომ საერთოდ ისეთი ალტერნატიული რეალობა შექმნეს, აი სცენარი ფილმის სცენარში შეიძლება დაწერილიყო, ზუსტად ისე როგორც რუსებმა გააკეთეს ეს საბოლოო პერიოდის არჩევნებში. Da, ყველანაირი მათი ქმედება პროკურატურა ხალხს რა თქმა უნდა ეცდება დროის ჯერ დრო გაწელოს ერთი და მეორე მათ ველზე გადაგვიყვანოს საბრძოლოდ, აი განმიხილოთ ეხა პროკურატურაში უნდა წავიდეს თუ არ უნდა წავიდეს და ასე შემდეგ. ანუ არჩევნები მოპარული არის, მითვისებული არის ქართველი ხალხის ხმა პირდაპირი გაგებით, მითვისებული არის წართმეული, შეშინებული, მოსყიდული ადამიანებით, ამიტომ არ ვიცი, არ მგონია რომ აი საერთოდ ეს ღირდეს. კი, ხო, ну, ხო, ყოველ შემთხვევაში ხედავთ ჩვენ, რომ მათ შორის რუსეთიდან მითითება იყო ესეთი ღია და საჯარო მედვედევის, რომ ეს ქალიო გადააყენე თანამდებობიდან და დაიჭირეთო და ხო, სასტრაფოდ მოყვა რეაგირება. ბატონო გიორგი, დღეს ნიკა გვარამიაც ამბობდა, ამ პოსტით დაწერა Facebook-ზე და ხო, ალბათ ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რაც არის ახლა საზოგადოებაში და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ხედავთ, ხო, რომ არც ერთი დასავლელი პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი იქნება ეს თუ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ლიდერები პირდაპირ და ღიად ამბობენ, რომ ამ არჩევნების ლეგიტიმაცია არ შეიძლება, ვინაიდან ის არ გამოხატავდა ხალხის ნებას. გარდა იმისა, რომ აი ეს გარე ლეგიტიმაცია ქართული ოცნების ხელისუფლების არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ ხრივ მნიშვნელოვანია ასევე მტკიცებულებები, რომელიც აქედან უნდა წარადგინონ, მათ შორის ჩვენმა საადამკვირვებლო ორგანიზაციებმა, თუ პოლიტიკურმა პარტიებმა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია შიდა პოლიტიკური დელეგიტიმაცია ქართული ოცნების ხელისუფლების. აი ამ მხრივ რა კეთდება, რას აპირებს ოპოზიცია? დღეს ქუჩა ახსენა ნიკა გვარამიამ და აი ამ მხრივ როდის იქნება გადაწყვეტილება კონკრეტული უკვე მიღებული, რომ საზოგადოებამაც იცოდეს, აი რა უნდა გაკეთდეს უკვე ქვეყნის შიგნით, მათ შორის პოლიტიკური აქტორების მონაწილეობით? ეს კარგი კითხვა არის სწორედ ხალხისგან გამოძახილი კითხვა, რასაც ჩვენც ხშირად ვისმენთ, მათ შორის ჩვენი მხარდამჭერებისგან, არამარტო მხარდამჭერებისგან. აქცია, რომელიც პირველ დღეს ჩატარდა, იქაც ისმოდა ეს კითხვები, მერე რა იქნება. ყველაფერი სინამდვილეში არის ძალიან მარტივად, ანუ ჩვენ საქმე გქონდა რუსულ სპეცოპერაციასთან არჩევნების გაყალბების ამ სქემას, იმიტომ რომ ჩვენ პირნათელი ვიყოთ ჩვენ სამომრჩეველთან, ჩვენს ხალხთან, საჭირო არის, რომ ჩვენ ბევრი არგუმენტი დავაგროვოთ, ბევრი არგუმენტი, რომელიც დაადასტურებს საბოლოოდ არჩევნების გაყალბებას. ანუ ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობას ვესაუბრებით, ასევე ჩვენივე ამორჩეველი საქართველოს მოსახლეობასაც აინტერესებს დაინახოს ის სქემა, გაიაზროს, დაიჯეროს საბოლოოდ, რომ ქართულმა ოცნებამ, რა ვიცი, 300,000-ზე მეტი ხომ მოიპარა. ეს პროცესი არის, ანუ ეს ერთ დღეში და ორ დღეში ტარდება, მაგრამ ის პროცესი, რომ გაჩერებული არ შეჩერდეს, ამისთვის ოპოზიციური პარტიები, პროდასალური ოპოზიციური პარტიები ერთად ხდებით, აქვს საკოორდინაციო ჯგუფი, სადაც გეგმავთ შემდეგ ნაბიჯებს, ყველა ნაბიჯი, რომელიც გადაიდგმება სამომავლოდ, რომელიც განსაზღვრავს ასევე ქუჩასაც, და ქუჩა მნიშვნელოვანი არის, ქუჩა არის მნიშვნელოვანი არამარტო იმიტომ, რომ იქ რაღაც მიჩვეულები ვართ, რაღაც გაპროტესტებათ, არა, ჩვენი ხალხისთვის სივრცე უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ ისინიც გაბრაზებულები არიან, ძალიან ბევრი გაბრაზებული ადამიანი არის, ვისაც არჩევანი მოპარეს და ჩვენ მათთან საუბარი მხოლოდ ქუჩაში შეგვიძლია, ხო? ანუ ქუჩა არის ის სივრცე, სადაც შეგვიძლია ჩვენი არჩევანი გავაპროტესტოთ, გამოვხატოთ
და მოთხოვოთ ქართულ ოცნებას გააუქმოს არჩევნები და დანიშნოს ახალი არჩევნები. დაინიშნოს ახალი. ხო, გარდა ამისა, ბატონ გიორგი, ალბათ დამეთანხმებით, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნახოს, რომ ხალხი შიგნით აპროტესტებს, ხო, ამ მოპარულ არჩევანს და არჩევანის უფლებას, იმიტომ რომ ხო, საერთაშორისო პარტნიორები ყოველთვის ითვალისწინებენ მოქალაქეების ნებას, მოქალაქეების აზრს და მოქალაქეების გადაწყვეტილებებს და ამხრივაც ძალიან მნიშვნელოვანია. Და თქვენ ახსენებთ კონსულტაციები პარტიებს შორის, ჩვენ ვხედავთ, რომ პრაქტიკულად ბარიერ გადალახური ყველა პოლიტიკური ძალა იკრიბება ერთად და ისინი ერთობლივად მუშაობენ მათ შორის აი ამ მტკიცებულებების გადაცემაზე, მაგრამ ფიქრობთ თუ არა, რომ უნდა იყოს ეს ერთმანეთისგან პარალელური პროცესი, ანუ მტკიცებულებების მოგროვების ნაწილმა და სამართლებრივმა ნაწილმა არ უნდა შეასუსტოს აი ეს ვთქვათ იგივე საპროტესტო პოლიტიკური ნაწილი და ხომ არ რჩება ასეთი შთაბეჭდილება, რომ რაღაცაზე შესაძლოა ვერ თანხდებიან, ან თანხდებიან და უბრალოდ დროში იწელება უკვე კონკრეტული პოლიტიკური გეგმის გაცნობა მოქალაქეებისთვის? არაფერი არ იწელება. ერთმნიშვნელოვანია ყველა პოლიტიკურმა პარტიამ, ოპოზიციურმა პარტიამ, ვინც გადალახა ბარიერი ერთად. ეს არის ვრცელი პროცესი. როგორც თქვი, ეს არ იყო არჩევნები, ტექნოლოგიური არჩევნები იყო, ჩვეულებრივი არჩევნები. მანამდე გამოცდილება ხო არ ქონია, ანუ ეს იყო სქემა, რომელსაც ჭირდება გაშიფრვა და მუშაობა, ხო, ანუ მარტივია. ბატონ გიორგი, მაგრამ ოთხი პოლიტიკური ძალა ხართ და ძალიან ბევრი, ძალიან გონიერი და ჭკვიანი ლიდერი და ამიტომ შეიძლება რომ გაყონ ეს საქმეები, ასე ვთქვა, და ნაწილმა სამართლებრივი მართულებაზე იმუშაოს. გადანაწილებული არის, დავაკეთეთ სტრუქტურა, სადაც გადანაწილებული არის საერთაშორისოებთან ურთიერთობა, თვითონ დარგოებთან მუშაობა და ასევე რას როგორ დავგეგმავთ მომავალ დღეს. პროტესტი იქნება, პროტესტებს გვექნება ერთობლივად, გამოვაცხადებთ ამას უახლოეს საათებში, საღამომდე ან ხვალდილამდე ყველაზე გვიან გვეცოდინება, რა დროს გეგმავთ და როგორი იქნება ჩვენი განვითარება ქუჩის პროტესტის. პარალელურ რეჟიმში ჩვენ ვემუშავებით დასავლეთ სახელმწიფოებს, მათ ვამარაგებთ იმ მტკიცებულებებით, რაც მოგროვდა, გვაქვს კოორდინაცია არასამთავრობო სექტორთან, რომელთაც ყავდათ ასევე სადამკვირვებლო მისიები და რომელსაც უამრავი დასტური მოაგროვეს. ეს გაცვლა, ანუ არ ხდება მარტივად ერთ დღეში ყველაფერი, ხომ? და ასევე ვესაუბრებით ჩვენივე ამომრჩეველს, ოთხივე ოპოზიციური პარტია ესაუბრება თავის ამომრჩეველს, ვინაიდან მათაც აქვთ კითხვები, ბევრი კითხვა აქვს და ყველა ჩვენ ამომრჩეველს ვუხსნით, როგორ მოხდა არჩევნების მოპარვა. იმიტომ რომ კითხვა ძალიან დიდი, სქემა არის არც ისე მარტივი და ამ ყველაფერთან გაფიცნობიერება და გაგება და გაბრაზება, როგორ მოიპარეს არჩევნები, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ამიტომ შეიძლება ვიღაცის გარეთ ეჩვენება, რომ პროცესი იწელება და ჩვენ არასაკმარის ვაკეთებთ, მაგრამ ბევრად იმაზე უფრო მეტი კეთდება, ვიდრე დღეს გარეთ შეიძლება ჩანდეს. ის პროტესტი, რომელიც პირველ დღეს ჩვენ დავინახეთ, ეგ პროტესტი იყო მნიშვნელოვანი არამარტო ჩვენთვის, იყო საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის მნიშვნელოვანი და იყო ხალხისთვისაც. ამ პროტესტმა ის შედეგი დადო, შემდეგი პროტესტის უნდა ქონდეს მიზანი და ფუნქცია, რატომ ვიკრიბებით. ამიტომ რატომ ვიკრიბებით, ჩვენი მოთხოვნა თუ არის, რომ არჩევნები არ უნდა ჩატარდეს, შემდეგი მოთხოვნა, ან აქამდე განვითარება ხო ჭირდება, დრო ხო ჭირდება იმისთვის, რომ მივიდეთ იქამდე, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებმა ტოტალურად ყველამ დაწეროს, რომ ეს არჩევნები არის არათავისუფალი და მეტი ლეგიტიმაცია ქონდეს იმ ხალხსაც, ვინ სკეპტიკურად უყურებს გაყავდა თუ არა არჩევნები, რომ ქუჩაში გადმოინაცვლოს. ამიტომ ამას ჭირდება დრო, მისმის იმ ადამიანების, ვინც გაბრაზებულები არიან და ითხოვენ დღესვე და ახლავე ამ წუთას გავარდნენ გარეთ, მაგრამ გარეთ გასვლა უნდა ქონდეს საფუძველი, რას ვითხოვთ და რა არის შემდეგი ნაბიჯები. და ამ ნაბიჯებზე მუშაობთ. მუშაობთ, რომ ჩვენ არ გვინდა შეცდომა დაუშვას, იმიტომ ბევრჯერ მოხდა შეცდომა. კი ბატონო, თუმცა ეს მე არ მგონია, ეხა ბატონო გიორგი, გასაგებია, რომ მტკიცებულებები ჭირდებათ, მათ შორის ქვეყნის შიგნითაც ადამიანებსაც, მაგრამ არ ვიცი ეხლა ის ადამიანები, ვინც თუნდაც გამოვიდნენ, ხო, ორშაბათს რუსთაველის გამზირზე, ამ ადამიანებმა იციან, მყარად იციან, რომ ეს შედეგი არასახავს იმას, რა არჩევანიც მათ გააკეთეს. ამიტომ ეს არის მათთვის მთავარი მტკიცებულება, კი ბატონო, და ამ ადამიანებმა
ძალიან კარგად იციან სინამდვილეში რას მისცეს ხმა და რა დაწერა შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა. ნახოთ მოკლედ ველოდებით ჩვენს ოპოზიციისგან უფრო კონკრეტულ ნაბიჯებს და ველოდებით რას იზამს ამასობაში ბიძინა ივანიშვილი თავის პროკურატურით თუ სუსით და შინაგან საქმეთა სამინისტროთ. მადლობა. მადლობა, მადლობა გიორგი.